მსოფლიოში ყველაზე დიდი ყვავილი არის ლოტუსი, ყველაზე დიდ ყვავილს შოკოლადის სუნი აქვს, თუ მსოფლიოში ყველაზე დიდ ყვავილს ლეშის სუნი აქვს? ლეშის. ლეშის სუნი აქვს. კი. კი, მართალია. მართლა დიდი მადლობა. ჩემი აზრით რომელია სიმართლე? ტიტა წყალში იზრდება გადაჭრის შემდეგ, ტიტა წარმოშობით ჰოლანდიურია, თუ ტიტას ღეროს გასამაგირებლად მარილი ჭირდება? პირველი. პირველი? ყოჩაღ, სწორია. ვინც მოგწონს იმას აჩუქო. ყველა ვარდს აქვს სურნელი, შავი ვარდები მხოლოდ აზიაში მოდის, თუ მესამე, ზოგიერთი ვარდი საკვებად ვარგისია. ბოლო იყო. კი, ბოლო ხო, კი, სწორია. მწვანე ვარდი ბუნებაში არსებობს, იისფერი ვარდი ბუნებაში არსებობს, თუ შავი ვარდი ბუნებაში არსებობს? შავი ვარდი. არ არსებობს შავი ვარდი. არა, შეღებილია. მწვანე ვარდი ბუნებაში არსებობს. ვაჩუქებ მაინც ყვავილს. ჯიუტობისთვის. გოჩა არის ეკვადორული ვარდის ჯიში. გოჩა არის ჩვენი კურიერის სახელი, თუ გოჩა ინგლისურად ნიშნავს ძალიან კარგს. გაჩა. ალბათ ბოლოს. ვარდის ჯიშია. ჩვენს კურიერს ვალერი ქვია..